გამარჯობა, ხონოპოლეს კურიერს 6 საათზე, მე პაატე იაკობაშვილი ვარ. ორის გრიპის გამოვლენის რაოდენობა საქართველოში 8000 საჭარბებს, მაგრამ სპეციალისტები განმარტავენ, რომ ეს არ არის საგანგაშო ზღვარი. ამ თემაზე დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ისაუბრეს. სპეციალისტები მოსახლეობას ვირუსის თავიდან ასაცილებლად რჩევებსაც აძლევენ. ჩვენი ჟურნალისტი გიგლა თუმანიშვილი ჩაგურთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გიგლა, კონკრეტულად რა მონაცემები აქვთ ცენტრში და რამდენად უსაფრთხოა ვითარება? ოფიციალური მონაცემები, რომელიც რამდენიმე წუთის წინ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში გამოქვეყნდა, 8000-ზე მეტია შემთხვევა H1N1-ის დადასტურებული შემთხვევისა, თუმცა ამ ციფრების მიუხედავად სპეციალისტები მოსახლეობას ეუბნებიან, რომ პანიკის საფუძველი არსებობს, რადგან ეპიდემიის შემთხვევაში ეს ციფრი გაცილებით მეტი უნდა იყოს. რაც შეეხება მდგომარეობას კლინიკებში, ინფექციურ საავადმყოფოში ოფიციალური დადასტურებული ინფორმაცია ჯერჯერობით, რომ H1N1-ის შემთხვევით პაციენტი მკურნალობდეს, არ არის, თუმცა ის პაციენტები, რომლებიც ვირუსული ინფექციით არიან მოთავსებულები კლინიკაში, ლაბორატორიულ კვლევებს გადიან და ექიმებსაც ამ კვლევის შედეგებს ელოდებიან. 100,000 მოსახლეზე არის 250 შემთხვევა. ეპიდემიური ზღვარი საქართველოსათვის არის 500 და მეტი შემთხვევა. ანუ ნახევარია ჯერ იმისი, რაც ასე ვთქვათ, შეიძლება ჩავთვალოთ ხოლმე ზამთარში ეპიდემიურ გავრცელებას. მიმდინარეობა არ იყო მძიმე, მხოლოდ 6 პაციენტთან დაფიქსირდა ფილტვების ანთების შემთხვევა, თუმცა ფილტვების ანთების მიმდინარეობაც არსაჭიროებდა კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში მოთავსებას. ყველა მათგანი, ვისაც ფილტვების ანთები ჰქონდა, ბინაზე გაეწერა. ამჟამად იაშვილში მკურნალობს მხოლოდ 3 ბავშვი, რომელთანაც დადასტურებულია გრიპის ვირუსი. გრიპით გამოწვეული ინფექცია საშიშია ძირითადად იმ ადამიანებში, ვისაც აქვს გარკვეული ფონური დაავადება. და ეს ფონური დაავადება უკავშირდება ძირითადად ქრონიკულ გულ-სისხლძარღვთა დაავადებებს, ქრონიკულ ფილტვების დაავადებებს, ასთმა, ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება და ასე შემდეგ, ასევე ადამიანებს, ვინც იმყოფებიან დიალიზზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება მდგომარეობას პედიატრიულ კლინიკებში, იაშვილის კლინიკაშიც ბოლო დღეების განმავლობაში მომატებულია მიმართვიანობის შემთხვევები. ამ დროისთვის 3 პაციენტი გადის H1N1-ის ვირუსით დადასტურებული შემთხვევით მკურნალობას. მათი მდგომარეობა არის სტაბილური, როგორც ექიმები გვეუბნებიან, და ექიმები არ გამორიცხავენ, რომ ბოლო კვირის განმავლობაში, ბოლო დღეების, მომდევნო კვირის განმავლობაში შესაძლოა კიდევ უფრო მოიმატოს ვირუსული ინფექციების გავრცელების რაოდენობა. მარჩენება იმატებს ხოლმე. ეს არის ჩვეულებრივი რესპირაციული სიმპტომატიკა, რომელთაც მოგმართებს პაციენტი უმეტესად, როგორც ამბულატორიულ დეპარტამენტში, ასევე გადაუდებელი დახმარების დეპარტამენტში. ძირითადი სიმპტომები არის ცხელება, ხველა, სისუსტე, თუმცა განხნილებული არის ცხელება. ეს ჩვეულებრივი ვირუსული ინფექციების რაღაც გარკვეული მაჩვენებლები. რაც შეეხება მდგომარეობას ქვეყანაში, არის თუ არა ეპიდემიის საფრთხე, ექიმები ამბობენ, რომ ასეთ შემთხვევაში ეპიდემია რომ გამოცხადდეს ქვეყანაში, აუცილებელია, რომ 100,000 მოსახლეზე დაახლოებით 500 შემთხვევა იყოს გამოვლენილი. ამ დროისთვის 250-მდე ასეთ შემთხვევა, თუმცა ექიმები ელოდებიან უკვე მზადყოფნა გამოცხადებული კლინიკებში, რომ მომდევნო კვირიდან შესაძლოა უფრო გაიზარდოს ვირუსული ინფექციების შემთხვევებმა. დიდი მადლობა.